მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება გუსტავ კლიმტის ტარო. ეს ულამაზესი ტარო. ნახეთ, ესე გამოიყურება გუსტავ კლიმტის ცნობილი ნახატი „კოცნა“. და ჩვენ ვისაუბრებთ პრობლემაზე, რომელიც ძალიან გიშლით ხელს, რომ იყოთ ერთად. ნახოთ, რამდენიმე პრობლემა იქნება ჩამოთვლილი, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დავსვავთ ამ შეკითხვებს. პირველი პრობლემა, ეს არის ოჯახი. ან თქვენ ხართ დაოჯახებული, ან ის არის დაოჯახებული. მეორე შეკითხვა, მესამე პიროვნება, რომელიც გიშლით ხელს. მესამე შეკითხვა, საქმე. საქმესაც გააჩნია, რა საქმეშია კონკრეტული პიროვნება, შეიძლება საქმე გიშლიდეთ ხელს. აი მაგალითად, თუ სამხედროა პიროვნება, ხო? და აქეთ იქით მოგზაურობს, დადის მივლინებაში, ისა, ასა. ეს უშლის ხელს დაოჯახებაში. მეოთხე, ჯანმრთელობა. მეხუთე, რჩევა ტაროსგან. რას გირჩევთ? დარჩეთ თუ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან? ნახოთ, რა პასუხი ექნება ტაროს თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებთ ეს საკითხები. გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ თქვენზე ახდება, აი ვინც მიყურებთ ახლა, რომ თქვენზე ახდება. რატომ? იმიტომ, რომ შეიძლება ეს ვიდეო ნახოს 17000 ადამიანმა. წარმოგიდგენიათ, ჩვენი არხი უკვე გამოწერილი აქვს 17000 ადამიანზე, უფრო მეტს კიდევ. 17500 თუ რაღაცა ესე. ხო და რა თქმა უნდა, ეხლა ყველაზე არ რეზონირდება ეს ინფორმაცია. თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ. აი რაღაც რომელზედაც გავცემ პასუხს, ხო? აი ეს ინფორმაცია თქვენ უნდა გენიშნოთ. ეს არის რეზონირება. ეს უნდა გენიშნოთ. და აი მის მიხედვით უკვე მიხვდებით თქვენ, ვიზე არის ეს, ვის ეხება ეს ინფორმაცია. დავიწყოთ. ერთი წამით სქემის დახაზვა დამავიწყდა. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე და მეხუთე. პირველი შეკითხვა. ესე იგი, პრობლემა, რომელიც ძალიან გიშლით ხელს, რომ იყოთ ერთად. პირველი შეკითხვა. შეიძლება ეს იყოს ოჯახი. მისი ოჯახი, თქვენი ოჯახი. ნუ აქ მხედველობაში მაქვს მე, დაოჯახებულები როცა ხართ. ან ის არის დაოჯახებული, ან თქვენ ხართ დაოჯახებული. ხო. აბა ნახოთ, პირველი შეკითხვა, ოჯახი? მისი ის დაოჯახებულია და მისი ოჯახი გიშლით ხელს თქვენ რომ დაოჯახდეთ? ნახოთ, შეიძლება ის იყოს ცოლიანი, ან თქვენ იყოთ მეუღლე ყავდეთ, ხო? ნახოთ, პირველი. აი ეს. პირველ შეკითხვაზე პასუხი აი აქ არის. მეორე, მესამე პიროვნება. შეიძლება მესამე პიროვნება ვიღაც ყოფილი. საყვარელი ან ყოფილი ცოლიან ქმარი. შეიძლება ეს გიშლიდეთ ხელს. თქვენი მხრიდან ან მისი მხრიდან, თქვენი პარტნიორის მხრიდან. ესეც მეორე. მესამე, გიშლიდეთ ხელს საქმიანობა. თქვენი საქმიანობა ან მისი საქმიანობა. მეოთხე, გიშლიდეთ ხელს, დაუშვათ, შეიძლება ჯანმრთელობა. შეიძლება ჯანმრთელობა გიშლიდეთ ხელს. ანუ რაზე ვსაუბრობთ, შეგახსენებთ. პრობლემა, რომელიც ძალიან გიშლით ხელს, რომ იყოთ ერთად. მეხუთე, არა. მეოთხე არ დამიტვია. ჯანმრთელობა, აი ეს არის ჯანმრთელობა აქ. და მეხუთე, რჩევა ტაროსგან. რას გირჩევთ ტარო? დარჩენას თუ გასვლას? პირველი, რა გიშლით ხელს? დაოჯახებული ხართ? დაოჯახებულია? მომნახოთ. არ არის დაოჯახებული. კვერთხების მეფე. თუ ერთი წამით, იეროფანტი. აქ ამოვიდა მამაკაცი, რომელიც კი ბატონო დაოჯახებულია, იმიტომ რომ საკურთხეველი ჩანს, ჟრის წერა და ასე შემდეგ. იეროფანტი.
დაოჯახებული მამაკაცი კი ბატონო პარტნიორს, რომელსაც ჰყავს ოჯახი, აი ეს გიშლით ხელს თქვენ, რომ იყოთ ერთად. თუმცა შეგიძლიათ თავისუფლად იყოთ ერთად. თავისუფლად. მაგრამ როგორია ეხლა, რომ ამ კაცს დაუშვათ შვილები ყავს, მეუღლე ყავს, რაღაცნაირად თითქოს მის მეუღლეს ართმევთ, ხო, ქმარს? და ეს რაღაცა ცუდად ჩანს თქვენი მხრიდან, არა, ესე არ არის. ესე იგი, რაც გიშლით ხელს თქვენ, რომ იყოთ ერთად სულ. სულ უნდა იყოს დამალული, სულ უნდა ჩუმად იყოთ, სულ უნდა იმალებოდეთ, სადღაც უნდა ხვდებოდეთ სულ ერთმანეთს, რომ არა იმან არ დამინახოს, არა ამან არ დამინახოს, არა ვინმე არ დაგვინახოს და ასე შემდეგ. მოკლედ, პრობლემა არის, პირველი შეკითხვა, პრობლემა არის ოჯახში. თქვენს პარტნიორს ყავს ოჯახი. ან შეიძლება თქვენ, შეიძლება თქვენ იყოთ დაოჯახებული. მოკლედ, ოჯახი, აი ცალკე აღებული ოჯახი გიშლით ხელს, ოჯახის არსებობა. ან თქვენი მხრიდან, ან მისი მხრიდან. მეორე, გიშლით ხელს ვინ? მესამე პიროვნება? მესამე პიროვნება. თქვენ წარმოიდგინეთ, მესამე პიროვნება გიშლით ხელს. აი ეს მესამე პიროვნება, ქალბატონი ნახეთ. ხო, ეხლა უკვე გამოიკვეთა მესამე პიროვნება თქვენი პარტნიორის მხრიდან. მესამე პიროვნება, რომელიც ახდენს მანიპულაციას, მანიპულირებას. არ არის გასაკვირი, რომ ამ ქალმა ერთგვარი მაგიაც კი ჩაატაროს, მაგიაც კი გააკეთოს თქვენზე, ამ კაცზე, თქვენს ურთიერთობაზე. გესმით? აი ნახეთ, აი აქ ხელით უჭირავს ვიღაცის თავი. საშიში პიროვნება, გამკეთებელია რაღაცა ცუდის. და ამ ზომამდე მიიყვანა რამ? ალბათ თავისებურად დიდმა სიყვარულმა, ეგოიზმმა, პატივმოყვარეობამ და ასე შემდეგ. დამარცხდა ეს ადამიანი ამ ურთიერთობაში და ვერ ეგუება ამ მარცხს. კიდევ განაგრძობს, ეხლა როგორ თუ მე დაუმარცხდი და აი რაღაცა შურს ძიობს. ხო, ხვდებით ეხლა ამ სიტუაციას. მესამე, რა გიშლით ხელს? საქმე, პროფესია. ვნახოთ. მამაკაცის მხარეს პირიქით ყველაფერი ძალიან კარგად არის, მაგრამ კარგად რომ არის, ეს არის ზუსტად იმის დამსახურება, რომ ეს პიროვნება არის გადართული თავის საქმეზე. შეიძლება ესეც იყოს. თავის საქმეზე არ გადართული ფინანსური მონეტების მეფე. მონეტების მეფე ჩანს. ამ კაცს სხვა არაფერი არ აინტერესებს, მხოლოდ ოჯახი და ფინანსები. ეს კაცი არის როგორც ფინანსისტი, ასევე უროსოდ ბიზნესმენი, აგრეთვე დაოჯახებული. დაოჯახებული კაცი. ესე ამოვიდა, აი ამ არგანში ამოვიდა მისი ოჯახიც და მისი საქმიანობაც. ეხლა ჯანმრთელობა ვნახოთ. რა გიშლით ხელს, რომ იყოთ ერთად? ჯანმრთელობა? აბა ვნახოთ ერთი. რამდენად არის ეს ჯანმრთელობა? ჯანმრთელობა, ჯანმრთელობის პრობლემა არ არის. ჯანმრთელობის პრობლემა არ არის, უფრო თქვენი დარდი გამოიკვეთა. თქვენი დარდი გამოიკვეთა, იმიტომ რომ მთელი დატვირთვით თქვენ ვერ ხართ ერთად. აი ეს არის გულის წუხილი, ნერვიულობა, ემოციები, რომ როცა გინდათ, მაშინ არ ხართ თქვენ ერთად. და გიშლით თქვენ ხელს ეს სხვადასხვა მიზეზი, რომელიც ჩამოვთვალეთ. პირველი, მესამე პირი, მეორე, არა უკაცრავად, მეორე, აი ეს ბიზნესმენი, რომელიც გადართულია თავის საქმეზე და არავისთვის არ ცალია, მხოლოდ საქმე. და მესამე, ეს არის თქვენი ნერვიულობა. თქვენი გადამეტებული ნერვიულობა და მესაკუთრეობა. თქვენ ვერ ეგუებით აი ამ მიზეზებს, რა მიზეზებიც არსებობს, რა მიზეზებიც უშლის ხელს თქვენს ერთად ყოფნას. და დაგვრჩა ერთი არკანი, მეხუთე. რას გირჩევთ? ტარო, გუსტავ კლიმტის ტარო, რას გირჩევთ? ამ ურთიერთობაში რას გირჩევთ? რას გირჩევთ? შემოკარგოთ, თქვენ წარმოიდგინეთ, ამოვიდა ათიანის ხმლები. იმისათვის, რომ თქვენ, ასე ვთქვათ, ცოდვაში არ ჩადგათ ფეხი და ოჯახი არ დაანგრიოთ, თქვენ ეს ტარო
გირჩევთ, რომ დაეხსნათ ამ პიროვნებას. Პირდაპირ ამოვიდა 10-იანის ხმლები. Შეხედეთ. Რას გირჩევთ ამ ურთიერთობაში დარჩენას თუ გასვლასო? გასვლას და მე ცალკე შევეკითხები კიდე თქვენ რომ აქედან გახვალთ ამ ურთიერთობიდან, როგორ გაგრძელდება თქვენი პირადი ცხოვრება. Შეიძლება აი ამ გასვლით, ამ ურთიერთობიდან გასვლით და ამ პიროვნების დათმობა, ასე ვთქვათ, ხო, რომ დათმოთ ეს პიროვნება და თქვენი ნებით რომ გახვიდეთ, თქვენ სამყარო უკეთეს გამოგიჩენთ, უკეთეს ვიღაცას და უფრო მეტ ბედნიერებას გარგუნებთ თქვენ იმის გამო, რომ გამოიჩენთ ადამიანობას, ხო გესმით? ოჯახს არ დაანგრევთ, არ გაამწარებთ ცოლ შვილს და ასე შემდეგ. თქვენ შეგიძლიათ რომ დაანგრიოთ ოჯახი, თქვენ გაქვთ იმდენი ქარიზმა, რომ შეგიძლიათ მამაკაცის ოჯახი დაანგრიოთ, მაგრამ ეს იქნება დიდი ცოდვა ბავშვების ცრემლების და ცოლის ცრემლების ხარჯზე. Როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი ბედნიერება? Როგორ უნდა იყოთ კმაყოფილი? Როგორ, რანაირად? Რა თქმა უნდა, ვერ იქნებით კმაყოფილი და არც სამყარო არ მოგიწონებთ ამ საქციელს. ამიტომ გირჩევთ ტარო, რომ თქვენი ნებით გახვიდეთ ცოლშვილიანი მამაკაცის ცხოვრებიდან, თქვენი ნებით, და არც იფიქროთ მისი ჩაჭერა სხვადასხვა საშუალებებით, ჯადოთი, მაგიებით და ასე შემდეგ. Არც იფიქროთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მოგიბრუნდებათ ისევ თქვენ უკან. გარდა ამისა, მაგია გაკეთებული ადამიანი დიდხანს ვერ ცოცხლობს, ეს დაიმახსოვრეთ. თუნდაც თქვენ მაგია გააკეთოთ ამ თქვენს პარტნიორზე, თქვენ მის ჯანმრთელობას შეექმნება პრობლემა და თქვენს გაუბედურდებით, ეს პიროვნებაც გაუბედურდება და ამ პიროვნების ოჯახიც გაუბედურდება. ასე რომ არ გისურვებთ მაგიის გაკეთებას არც ერთ შემთხვევაში. დაეხსენით ამ პიროვნებას და ნახოთ ამ შემთხვევაში თქვენ სამყარო როგორ რა ბედნიერებას გამოგიგზავნით. ნახოთ, სხვანაირად არ შეიძლება. როცა ადამიანი ცდუნებაზე უარს ამბობს, ეს ადამიანი საჩუქრდება სამყაროდან. ცდუნებაზე რამდენჯერაც უარს იტყვით, იმდენჯერ თქვენ ბონუსებს აგროვებთ, ხო გესმით, სამყაროს თვალში. აბა ნახოთ თქვენი პირადი საკითხები მომავალში. შევხედოთ თქვენი პირადი საკითხები. აი აქ ჩანს თქვენი პირადი საკითხები, დედა გახდებით, თქვენი დაფეხმძიმება ჩანს პირდაპირ. ეხლა რო გაჩვენოთ ეს, შეიძლება YouTube-მა დამიბლოკოს ეს ვიდეო, იმიტომ რომ პირდაპირ შიშველი ქალი ხატია ფეხმძიმე. ვინც იცის გუსტავ კლიმტის ტარო, 21 არკანი, ნახეთ ფეხმძიმე ქალი. ესე იგი, თქვენი სურვილია რომ იყოთ დედა, თქვენი სურვილია რომ გამოსადოთ ფეხმძიმობა, შვილის ყოლა, აი ეს ბედნიერება, ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა, 6-იანის კვერთხები, თქვენ რაღაც საკითხში გამარჯვებული გამოდიხართ. აი სწორედ აი ამ დედობის საკითხში ალბათ სავარაუდოდ. ტრიუმფალური სვლა, გამარჯვება. რაც შეეხება ამ პიროვნებას, ეს პიროვნება ისევ შეიძლება გამოჩნდეს თქვენს მომავალშიც. ეხლა უკვე ძალიან ისე გაბრაზებული, იმიტომ რომ თქვენ რადიკალურ, აი ძალიან ისეთ მკაცრ უარს ეუბნებით მას. არადა ამ კაცს ენატრებით, ამ კაცს უნდა ქალი, გესმით? თქვენ ამ პიროვნებას უვსებდით ქალის მოთხოვნილებას, ქალის და სურვილის დაკმაყოფილებას, ხო გესმით? რასაც მისი ცოლი უკვე ვეღარ ასრულებდა ამას, ამ ფუნქციას, და თქვენ ყავდით ამ პიროვნებას, აი ამ პიროვნებას ქალის თავისი ცოლის მაგივრად. ხო ხვდებით ეხლა? ეხლა ხო ხვდებით? ამიტომ ასეთი კაცის ცხოვრებიდან აუცილებლად უნდა გახვიდეთ, კიდევ და კიდევ დაიმახსოვრეთ. ნახოთ ეხლა შემდეგ თქვენი ბედნიერება. კი ბატონო, ამასთან დაკავშირებით ეს პიროვნება, ისევ ეს პიროვნება ასე ადვილად თქვენგან არ გავა, არ განებებთ ასე ადვილად თავს. თუ კიდევ გეუნებით, თქვენ შეგიძლიათ რომ დაანგრევინოთ ამ პიროვნებას ოჯახი. იმდენად მოსწონხართ თქვენ, იმდენად არის თქვენზე დამოკიდებული აი ეს მოფერება და ინტიმი, ასე ვთქვათ, იმდენად მოსწონხართ. აბა ნახოთ შემდეგ მისგან ცალკე.
მისგან ცალკე მეჩვიდმეტი არკანი. ნელ-ნელა ეს ადამიანი დაგეხსნებათ. ნელ-ნელა ეს ადამიანი დაგეხსნებათ და სამყაროდან მოდის დიდი მადლი, დიდი საჩუქრები. ბუმერანგის პრინციპით არა მარტო ცუდი რაღაცები შეიძლება წამოვიდეს, არამედ კარგიც. ჩვენი დამსახურებისამებრ მოდის ბუმერანგი, კარგი და ცუდი, ხო? აბა ნახოთ, ესე იგი რაღაცა ტრიუმფალური სვლა ჩანს თქვენი, რაღაც საკითხზე გამარჯვება, შეიძლება საკუთარ თავზე გამარჯვებაც. ხო, ну აი ეს ოთხიანი სასები ამოვიდა, ეს ბუნებრივია, რომ ძალიან გიძნელდება თქვენ ამ ურთიერთობაზე უარის თქმა, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც პერსპექტივას უბრალოდ ვერ ხედავთ და თქვენ ამას ძალიან კარგად ამჩნევთ, ამ ყველაფერს, რომ უპერსპექტივოა ეს ურთიერთობა, იმიტომ რომ გამოიყვანთ ოჯახიდან ამ კაც ცოდვას ჩადიხართ და მაგიას გააკეთებთ, კიდევ ორ მაგი ცოდვაა და თქვენ თუ იქნებით ერთად, რანაირად უნდა იყოთ ერთად, აი წარმოიდგინეთ, როცა შეიძლება მისმა ცოლმა დაგწყევლოთ ისა ესა, მოკლედ არ გამოდის რა, სხვისი კაცია შეიგნეთ ეს, რომ სხვისი კაცია არ შეგერგებათ და ეს არის მეტი არაფერი. თქვენი მომავალი საკუთარ თავთან ბრძოლებში ხართ, ძალიან ძალიან ბრძოლებში ხართ საკუთარ თავთან და იმედია, რომ თქვენ დაძლევთ ამ ყველაფერ. შვიდიანის კვერთხები კი ბატონო ვახსენე, დაძლევა და დაძლევთ კიდევაც. ამ თქვენს ცდუნებას თქვენი ძლიერი ნებისყოფით აუცილებლად დაძლევთ და ჩანხართ როგორც ძლიერი ქალი, შეხედეთ. რა თქმა უნდა, ადამიანმა მოინდომოს და ყველაფერს გააკეთებს ლოგიკური აზროვნებით. ყველაფერი ისე ვერ ხდება, როგორც ჩვენ გვინდა. ჩვენი ბედნიერებით სხვა არ უნდა გავაუბედუროთ. ყოველთვის უნდა გახსოვდეთ, მე შეიძლება ბედნიერი ვიყო, მაგრამ ჩემი ბედნიერება ვის გაუბედურებს? უკვე აღარ ღირს. ამას რომ გაიფიქრებთ, უკვე მე აღარ ღირს რა ბრძოლა. გაბედნიერდი საკუთარი ძალებით. რაც გერგება, აი მითი გაბედნიერდი. ეს უფრო შეგერგება. აღარც ბუმერანგი დაგემუქრებათ და აღარც არაფერი. აი აქ ჩანხართ თქვენ საკუთარ თავზე გაძლიერებული, სიტუაციაზე გაძლიერებული და როიტყვიან სამყაროსაც მოეწონება თქვენი საქციელი და მოდის მადლი, შეიძლება მადლი ღვთისა და ამ ჩანს კიდევაც პირამიდები და ნახავთ თქვენ როგორ ბედნიერებისკენ შეიცვლება თქვენი ცხოვრება. ორიანის კვერთხები. აქ ჩანს ორიანის კვერთხები, ეს არის წარმატებები მომავალში და რომ არც გაიხედოთ წარსულისკენ. აი ამას გირჩევთ თქვენ ეს არკანი. ჩანს თქვენი დედობა, ფეხმძიმობა, მომავალში მეუღლეც. მთავარია თქვენ მთლიანად გადაუსვათ ამას ხაზი და დაასრულებთ თუ არა მასზე ფიქრს, აი ამაზე ვამობ. დაასრულებთ თუ არა ამ პიროვნებაზე ფიქრს, გამოჩნდება სხვა. სანამ თქვენ ამაზე იფიქრებთ, მანამდე ვერავის ვერ შეამჩნევთ ეს დაიმახსოვრეთ. დაასრულებთ თუ არა ჩახსნით თუ არა ენერგეტიკულ ძაფებს მასთან, თქვენსა და მას შორის და გამოჩნდება ახალი პიროვნება. აი ეს დაიმახსოვრეთ. უნდა განთავისუფლდეთ მისგან. აი ესე შემოკარგებო, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. აქ შემიძლია, ნუ რამდენიმე არკანი ამოვიღო და შევადგინო პროგრამა. ეს ნუ ესე შეიძლება ფეხმძიმობა, მაგრამ არ გაჩვენებთ, იმიტომ რომ შეიძლება YouTube-მა დამიბლოკოს ვიდეო. და კიდევ რომელი იყო? ხო, ნუ ესეც საკმარისია. ესეც საკმარისია ეს ორი არკანი. აი ამერც გაჩვენებთ. მეორე იყო ფეხმძიმობა. ხო, აი ეს არის, ეს ხართ თქვენ ძლიერი ქალბატონი, რომელიც დაძლევს თავის ვნებებს. დაძლევს თავის ცდუნებებს და უარს ამბობს აი ამ დიდ ცდუნებაზე, რომელსაც ძალიან მავნებლური პერსპექტივა აქვს და ეს მთლიანად შეგიძლია თქვენ რომ განახორციელოთ, მაგრამ უბრალოდ არ გირჩევთ. არ გირჩევთ, რომ ვინმეს თავი არ დააწყევლინოთ. მოკლედ, საკუთარი ბედნიერება თქვენ აუცილებლად გექნებათ და სხვის ბედნიერებას დაეხსენით, იმიტომ რომ საკუთარი გექნებათ და ძალიან ახლოს არის სხვადასხვას. ძალიან ახლოს არის ეს თქვენი საკუთარი ბედნიერება. ასე რომ, გადით აი ამ ურთიერთობიდან და გასვლის თანავე დაიწყებს შემოსვას თქვენ ცხოვრებაში ახალი ბედნიერება, რომელიც ისე გაგაბედნიერებთ, რომ
საკუთარ თავს ეტყვით კიდევაც, რომ კიდევ კარგი რომ დავეხსენე იმ პიროვნებას, იმიტომ რომ აი ეს მირჩევნია. აი ამ სიტყვებს ეტყვით საკუთარ თავს. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მომისმინეთ. მიყურეთ, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, მოიწონეთ და გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და ზოგჯერ პირდაპირ ჩართვებიც. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენი მდგევით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა შეგახსენოთ ჩემი ტელეფონის ნომერი 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში დამირეკეთ, დამეკონტაქტეთ, ჩავუსხდეთ აი ესეთ ფორმატში, როგორც მიყურებთ, ჩავეკითხოთ, შევეკითხოთ, გამოვკითხოთ და თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.